ეს დაწესებულება რეალურად ხელშეუწყობს იმას ადამიანს, რომელიც აჯანყებას ხდიდა და მერე სახლში მიდის. როდესაც გამოვა აქიდან, იქნება გაცილებით უფრო ადაპტირებული გარემოს მიმართ, ვიდრე ვთქვათ პირდაპირ ციხიდან. ასე ხო იყო პრობლემა, რომ რესოციალიზაცია არ ხდება, პატიმრები გამოდიან და მათ არანაირი პერსპექტივა არ აქვს, რომ საზოგადოებას დაუბრუნდნენ. ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, თანამედროვე კონცეფცია. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ ამან უნდა განტვირთოს დაწესებულებები, ერთი მხრივ. მეორე მხრივ, კარგი ის არის, რომ აქ იმუშავებს მულტიდისციპლინური გუნდი, რომელიც მოეხმარება ამ პატიმრებს მერე ნორმალურ ვითარებაში. 100 პატიმარია ტევადობა ამ დაწესებულების. შიგნით არის სასტუმროს პირობები რეალურად, თქვენ ხედავთ, რომ არც ერთი გისოსი არ არის. Territoria, რა თქმა უნდა, ну გარკვეული რეჟიმი იქნება, თუმცა იქნება აბსოლუტურად გახსნილი დაწესებულება. იმგაგებთ, რომ შაბათ-კვირას ლიგი აფყოფირებს სწავლენ სახლში. ის ჯავდებულები, რომელთაც სასამართლო შეუფარდებს თავისუფლების შეზღუდვას და აფყოფას, ეს კანონმდებლობის დონეზე და რეგულირებული, ექნებათ საშუალება ბოლომდე, სანამ საკუთარ ოჯახებს და საზოგადოებას დაუბრუნდებიან, გაიარონ გარკვეული პროფესიული მომზადება. ასევე გარეთ ეს შენობები, რომლებიც ეს არის პროფესიული ტექნიკური სასწავლებლები, სადაც ასევე მათ საშუალება ექნებათ კონკრეტულ შენობა აბსოლუტურად მზად არის და მე მგონი გარეთა გზაც რო გაკეთდეს, ცუდი არ იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ ამ პირებს მოუწევთ სახლში მიმოსვლა.